ამოანგარო ზრუნვა შეიძლება წლები. ზრუნავ წარსულზე, რომ ვერ მივეწვევით. გლური ცხოვრებით, დადგმული სცენებით ზერწავთ მომავალს, ვხვდებით ფერმწერიც. ოღონდ კი ლუკმამ ყელს გაცდეს. ვერ ვძღებით. ამაო არის ლოცვა, ვედრებით. როცა დავგლიჯეთ, დავრისეთ ფეხებით, ერთ-ერთის ხორცი. ტყები ვარ, ძმებიც. რა ისტორია, რა კულტურაზე მელაპარაკებით, სად არის ტრადიციები, სად არის ის ლეკვი? ახლა არც უიშვათ და აღარც სხვაც ხვდები. მთელი სიცოცხლე რაღაცას ვეძებდით და რა ვიპოვეთ? ტყავიდან რომ ვძვრებით. არაფრის კეთება, სავსეა უმაქნისებით. მრცხვენია ღმერთის. ჩემი, მრცხვენია თქვენიც. არ არსებობა. აი რა ქვია? და მაინც რა ქვია ამ არსებობას თუ ხვდებით? ჯოჯოხეთს გავს სამყაროს დღეები. გარდაცვალებამ დაკარგა ფერი სელში. ახლა ხაზზე მყავს მტრები. ვიღიმით ამაოდ და გაგვყავს გზები იმ ეშმაკამდე ახლა რომ გვიზის მხრებით ვუკალით მტრედი და ანგილოსველით. სასროლად ტყვიას ვანაცვლებთ ენით მრუშობას, ბოზობას, აფერის ძღვენი. კაი კაცობა, დამალეთ ძველი რაღა ჯოჯოხეთი, მოგედოთ ფერფლი, იწვით ბოროტებით, დაგსტირით ფესვი, მამაპაპანი ავსილა ცრემლით, რაღა წარსული და შვილებს ვერ ვშველით, გაჩუმდით ხალხო, დაწყნარდით, გესმით? ყველა იუდაა, ან მისი ძენი. როდემდე გზიდავთ მიწა, ვერ ვხვდები, მაგრამ მე ვეღარ, მე ვერ გავხდო.